ერთ-ერთი მითი, რომელსაც რუსეთი ავრცელებს და სამწუხაროდ იმ ქვეყნებში, რომელზეც რუსეთს გარკვეული პრეტენზიები აქვს, რომელთა მიმართაც ასევე მოიძებნებიან ხოლმე ადამიანები, ვინც ადგილიდან ამ მითს იმეორებენ, ეს არის ამბავი, თხრობა იმის შესახებ, თუ რამდენად უძლეველია რუსეთი, რომ ის ასე იყო, ის ომებს არაგებდა, ყოველთვის იმარჯვებდა. Ну, რამდენად სამართლიანი იყო ეს ომები თუ სამართლო ამაზე უკვე ვისაუბრეთ, მაგრამ რაც შეეხება იმას, იყო წარმატებული თუ არა, ну, ესეც მითია, იმიტომ რომ ძალიან ბევრია მაგალითი იმისა, რომ როგორც რუსეთის იმპერია, ისე საბჭოთა კავშირი და ისე დღევანდელი რუსეთი ვამხილოთ ხოლმე სამხედრო ავანტურების მარცხით დასრულებაში. რუსეთის უძლეველობაზე საუბარი ყოველთვის ეფუძნებოდა პრინციპში ტყუილს და ეს იყო მითი, რომელიც ასე ვთქვათ, ჯერ კიდევ მეფის რუსეთის დროს შესაბამისი პროპაგანდისტული სამსახურების მიერ ძალიან გულდასმით მუშავდებოდა და მყარდებოდა. ისტორიული ექსკურსები რო გავაკეთოთ ხო, ნაპოლეონთან დიდი გამარჯობა, რომელიც მოსკოვის საკუთარი ხელით გადაწვის ფასად დაჯდა და უბრალოდ კლიმატური პირობები შეუწყო ხელი. ალბათ ამას ვერ ჩავთვლით ხო, ეს ომში გამარჯვებად. უცებ რაც მოდის მეხსიერებიდან, ეს არის ყირიმის ომი, ეს არის პირველი მსოფლიო ომი. რუსეთი ძალიან ხშირად შედიოდა კრიზისებში და როგორც წესი ეს კრიზისი იყო ხოლმე შედეგი სწორედ ომში დამარცხების. უფრო ადრეც შეგვიძლია წავიდეთ, იმიტომ რომ ეს იმპერია ყალიბდებოდა იმ ივანე მრისხანის დროს და ივანე მრისხანეს მართველობაც დასრულდა დიდი კრახითა და ქაოსით. რუსეთში ეს იყო დამარცხება სწორედ პოლონელებთან, შვედებთან, ბალტიისპირელებთან დაპირისპირებაში. შემდგომ უკვე საბჭოთა პერიოდიც რო ავიღოთ, რომელი იყო თქვათ ესეთი წარმატებული ომი საოკუპაციო დაპყრობითი საბჭოთა კავშირის პრაქტიკულად არც ერთი. ვინაიდან ომის შემდგომი მცდელობები, გაფართოების, იგივე ფინეთთან ომი რო ავეღოთ, ხო? კი, რა თქმა უნდა, კარელია რაღაც გარკვეული ტერიტორია წაართვა რუსეთმა, მაგრამ ფინეთი ძალიან პატარა ქვეყანაა, რომელიც სამხედრო თვალსაზრისით საერთოდ არ იყო გამართული, რა ისე რომ ვთქვათ. და რუსეთმა მიუხედავად სურვილისა ვერ შეძლო მასთან ომში გამარჯვება. ანუ იქ მოხდა სრული მობილიზაცია ეროვნული, მასშტაბებრივის ომსაც ეძახიან ამას, იმიტომ რომ პრაქტიკულად მობილიზირდა ყველა მასშტაბებელი და ყველა ისე ვთქვათ ესეთი ტიპის პროფესიის ადამიანი თემო ფინეთმა იუმა და არ დაუშვა ფინეთის სრული ოკუპაცია. ამ ხელა ქვეყნისთვის, როგორიც არის რუსეთი და იმ ამბიციების ფონზე, როგორიც მას ჰქონდა მუდმივად, რა თქმა უნდა, ეს იყო სერიოზული მარცხი და ეს იყო პირდაპირი ნიშანი იმისი, რომ რუსეთის დაუმარცხებლობაზე მითი არის მითი მხოლოდ და მხოლოდ, ხო? ეს მითოლოგია, რომ რუსეთი იყო ყოველთვის გამარჯვებული, დაკავშირებული არის განსაკუთრებით მეორე მსოფლიო ომის, რომელსაც რუსეთში სამამულო ომად იცნობენ, ინტერპრეტაციებით. ეს კიდე მთავარი მითი, როგორ მოიგო საბჭოთა კავშირმა მარტო მეორე მსოფლიო ომი არის სრული ტყუილი, იმიტომ ზუსტად ესეთი გაუაზრებელი და დაუნდობელი ტაქტიკის გამო რესურსი იყო პრაქტიკულად ამოწურული. და ისევე როგორც მათ შეძლეს მობრუნება ფრონტის და შეტევაში გადასვლა, ზუსტად ესევე შეძლებდნენ გერმანელები კიდევ ერთხელ მობრუნებას და უკან გადასვლას, რო არა დახმარება ამერიკის და ევროპის. ეს იყო გადამწყვეტი, რა თქმა უნდა, მეორე მსოფლიო ომის მოგებაში. ამ დახმარების გარეშე ამ ომს საბჭოთა კავშირი ვერ მოიგებდა ნამდვილად. არაფერი ამაში არ არის თქვა წესით საწყენი იმ ადამიანებისთვის, ვინც იბრძოდნენ თვითონ ამ ომში. ეს იყო უმაღლესი მთავარსარდლის და სარდლობის შეცდომების გამოხდებოდა
შეცდომების და ანუ კიდე ერთხელ ამბობ სრული უყურეყოფის ადამიანური ფაქტორის ამის გამო იყო ასეთი ვითარება. Რომ არა მთელი მსოფლიოს დაპირისპირება მაშინდელ ნაცისტურ გერმანიასთან კაცმა არ იცის რითი დასრულდებოდა უშუალოდ იმ ფრონტის ბედი, რომელიც აღმოსავლეთში არსებობდა საბჭოთა კავშირსა და ჰიტლერულ გერმანიას შორის, იმიტომ რომ აქ იყო არამხოლოდ უზარმაზარი დახმარება, რის გარეშედაც ძალიან გაუჭირდებოდა საბჭოთა რუსეთს, თუნდაც იმ ცნობილი ტანკების T-34-ების გამოშვება იმ რაოდენობით, რომლითაც უშვებდა, ეს იყო სწორედ ამერიკული მატერიალური და ფინანსური დახმარების შედეგიც და ამავე დროს, რა თქმა უნდა, სხვა ფრონტები, რომელიც არსებობდა, დაწყებული აფრიკის ფრონტიდან, სადაც დაკავებული იყო გერმანიის საკმაოდ მნიშვნელოვანი შეერაღებული ძალები, ფელდმარშალი რომელის მეთაურობით და მეორე უკვე მეორე ფრონტი და ეს ყველაფერი როგორ დასრულდებოდა, ამაზე მხოლოდ და მხოლოდ მკითხაობა შეიძლება. მხოლოდ ავღანეთიც კმარა იმის გასახსენებლად, თუ რამდენად წარმატებული ან წარუმატებელი იყო რუსეთი. ან საბოლოო ჯამში, ცივ ომში რუსეთის დამარცხება, ეს იყო მათ შორის სამხედრო დამარცხებაც. პრაქტიკულად მთელი საბჭოთა კავშირის ფული ჩაისხა ამაში და დააგვირგვინა ეს ყველაფერი რონალდ რეიგანმა, რომელმაც ავანტურისტული სვლა გააკეთა, ესე რომ ვთქვათ, წამოიკიდა პირდაპირ ვთქვათ, როდესაც განცხადა ვარსკვლავური პროგრამის, ანუ სარაკეტო კოსმოსური პროგრამის შექმნის შესახებ, რომელსაც საფუძველი არ ჰქონდა, მოდი ეს პირდაპირ ვთქვათ. და ამ ვთქვათ შეჯიბრში შევიდა საბჭოთა კავშირი და სრულიად უაზრო დანახარჯები გაწია, რამაც საბოლოოდ გამოფიტა. საქმე არ მისულა მაშინ დიდ ომამდე, მაგრამ ამისათვის ემზადებოდა რუსეთი და სწორედ მისმა ეკონომიკამ, მისმა პოლიტიკურმა სისტემამ ვერ გაუძლო შეჯიბრს შეიარაღებაში, როგორც შეერთებულ შტატებთან, ისე მთლიანად ევროატლანტიკურ სამყაროსთან. ესეც იყო მარცხი, მათ შორის, როგორც თქვი, სამხედრო. სამამულო ოპერაციებს ხო ვერ ჩაუთვლით, არა, გამარჯვებათ მით უმეტეს, რომ არც ერთ მათგანს, არც ლიტვაში, არც ბაქოში, არც თბილისში არ მოყოლია საბჭოთა კავშირისთვის წარმატებული პირიქით პროცესები მიიღეს, რომლებიც გაღრმავდა საბოლოოდ საბჭოთა კავშირის დაშლით დასრულდა. მაგრამ მაშინაც ხო სიგიჟის ელემენტი ჰქონდა, 9 აპრილის დროინდელი მობილიზაცია საბჭოთა არმიის, რო გავიხსენოთ საქართველოში, არ იყო ნორმალურად, არ გამოიყურებოდა, იმიტომ რომ პრინციპში რაც კი არსებობდა საბჭოთა კავშირში, წამყვანი საბრძოლო რაზმები ყველა იქნა ჩამოყვანილი ამ პატარა ქვეყანაში, უბრალოდ რაღაც დემონსტრაციის და შემდგომი მოვლენების აღმოფხვრისთვის. ესეც ახასიათებდა ყოველთვის როგორც საბჭოთა კავშირის, ისევე რუსეთს. რაც შეეხება აი პოსტსაბჭოთა მაგალითებს, როგორ შეიძლება იმის დავიწყება, რა მარცხი განიცადა ჩეჩნეთში რუსეთმა და მხოლოდ და მხოლოდ ჩეჩნური ელიტის გარკვეული ნაწილის ყიდვის შედეგად დასრულდა ის ომი, რომელიც ჩეჩნეთში მიმდინარეობდა 90-იან, 2000-იან წლებში. ასევე სრული კრახი, რომელიც რუსულმა არმიამ განიცადა კიევის სამტრეში დაკავების სურვილის აღსრულების პროცესში, ხო? ესეც მანიშნებელია, რისი შემძლე თუ არის რეალურად ხოლმე რუსეთი. 90-იან წლების საქართველოში ომზე ალბათ დიდი აზრი არა აქვს ლაპარაკს იქ სამხედრო წარმატება წარუმატებლობაზე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მეტწილად შიდა არეულობას დაეფუძნა, მაგრამ ნაწილობრივ აქაც ხო მოდით ესე ვთქვათ, რამდენად იყო წარმატებული 90-იანის ვთქვათ ომი, ან შემდეგ უკვე აფხაზეთის
ოკუპაცია მთლიანობაში ვიძახე ამ მიზანი უნდა ვიცოდეთ ხო რუსეთს რა არის გაცხადებულია დოქტრინის დონეზეც საბოლოო მიზანი არის ამ ქვეყნის დელეგიტიმაცია ნუ პირდაპირ დაშლა და სახელმწიფოებრიობის წართმევა კავკასიაში მისი მდგომარეობა საკმაოდ შერყეულია და ეს ყარაბახის ომი რომელსაც თავისი ფესვები აქვს და თავისი სხვა დამატებითი მიზეზებიც აქვს და ეს არ არის მხოლოდ რუსული პროექტი აქაც რუსეთისათვის დასუსტების მეტი ამომს არაფერი მოუტანია საბოლოო ჯამში 2020 წელს და 2022-23 წლებში უკრაინასთან მიმართებაში ბევრჯერ ახსენა პუტინმა რომ უკრაინა არ უნდა არსებობდეს როგორც სახელმწიფო იგივე დამოკიდებულება საქართველოს მიმართ. ამიტომ, თქვა, აი, როდესაც არის დათმობა, არ დათმობაზე ლაპარაკი, ხო? დათმობა, რა თქმა უნდა, როდესაც სხვა გზა არ არის, მოსულა ესე რომ ვთქვა, ხო? ოღონდ ესეც უნდა იყოს გათვლილი შემდგომ რაღაც მოგებაზე და წარმატებაზე, იმიტომ რომ ესეთი უპირობო კაპიტულაცია, ანუ ბაბაია დაუძახოთ და ასე შემდეგ, ხო? რაც არის პირდაპირი რუსული პროპაგანდის მუშაობის შედეგი და სამწუხაროდ არის საკმაოდ საქართველოშიც ეს არის უბრალოდ ჩემი აზრით რავის ლაჩრობის რაღაცნაირი ფორმა და თან უგუნური იმიტომ რომ ეს არ გადაგარჩენს ან რუსებთან დათმობა არავის არ გადაარჩენს არასდროს პირიქით რუსებს ნებისმიერი ჟესტი კეთილი ნების ესმით როგორც ჩენის ის უსტე და ეგრევე უგვიძებს ინსტინქტს რომ ადაგიაროს ტანკით სანამ ესე მდგომარეობაში ხარ. რუსეთია ის, ვინც აჩაღებს ომებს და ამ ომების მეშვეობით სამხედრო აგრესიის გზით ცდილობს გავლენები აღადგინოს და შეინარჩუნოს პოსტსაბჭოთა სივრცეში, კასპიისა და კავკასიის რეგიონში, იმისთვის, რომ მან შეძლოს თავისი სტრატეგიული მიზნების უზრუნველყოფა, დასავლეთი, რაც შეიძლება შორს ყავდეს რეგიონიდან და თვითონ კონდეს უპირობო გავლენა ამ ქვეყნებზე და შესაბამისად დედაქალაქების გადაწყვეტილების მიღება უნარიანობაზე. ანუ რუსეთი არის ის, ვინც როგორც საბჭოთა კავშირის სამართალდამკვიდრე საქართველოში ყველაზე გვიან 2008 წელს, შემდგომ უკრაინაში 2014 წელს და შემდგომ უკვე 22 წელს წამოიწყებს ფართომასშტაბიან სამხედრო აგრესიას იმისთვის, რომ მოახდინოს ტერიტორიების ოკუპაცია, რომლითაც იგი მორიგჯერზე შეიძენს არაფორმალური ვეტოს უფლებას, რათა მან შეაფერხოს ამ ქვეყნების სუვერენული არჩევანი გაწევრიანდნენ ევროატლანტიკურ და ევროკავშირის ეკონომიკურ სტრუქტურებში. ომი არც ერთ შკუატყოფელ ადამიანს არ უნდა, თუმცა ომის წამომწყები ყოველთვის რუსეთია. ხა გადავიდეთ იმაზე, რამდენად ძლევამოსილია რუსეთი. უკრაინაში ხედავთ, რომ ეს ასე არ არის. როდესაც დაიწყო ეს ომი, ეს ფაზა ომის უკრაინის, მაშინ პირველი ანუ იმავე დღეს ჰქონდა ჩართვა ეთერში და ძალიან დარწმუნებით თქვი, რომ ამ ომში გაიმარჯვებს უკრაინა საბოლოო ჯამში და არანაირი კიევის სამ დღეში აღება არ მოხდება, ვერ მოხდება უბრალოდ და ნუ მე შემდეგი დღეების ხსნიდი ამას საიდან ვიყავი ესე დარწმუნებული. გვახსოვს პრაქტიკულად პირველ ორ კვირაში რუსეთმა უკრაინაზე თავდასხმის შემდეგ დაკარგა თავისი ელიტური საბრძოლო დანაყოფების ალბათ 80% და იმიტომა ის ხარისხი ხა ბრძოლის რაც ხა უყურებთ. ესეთი დანაყოფები აღარა ყავს რუსეთს და ვერც ქმნის თავიდან. ღირს თუ არა სამშობლოს დაცვა, ღირს თუ არა ბრძოლა. ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი, სამშობლო ყოველთვის უნდა დაიცვა და ამის მაგალითს სწორედ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები გვაძლევენ. მაშინ, როდესაც 20-იან წლებში რუსეთი იპყრობდა საქართველოს, პოლონეთმა, ლიტვამ, ლატვიამ და ესტონეთმა გაუწია წინააღმდეგობა. გაუწინა წინააღმდეგობა და შეინარჩუნა დამოუკიდებლობა. ამის შედეგად ბალტიის ქვეყნებმა იარსებეს დამატებით 20 წელი და არც ერთი ცივილური სახელმწიფო არ აღიარებდა მათ ყოფნას საბჭოთა კავშირში. შედეგად, როდესაც დაიწყო საბჭოთა კავშირის კრიზისი, ისინი ბევრად უფრო ადვილად ინტეგრირდნენ დასავლურ ცივილიზაციაში, ბევრად უფრო ადვილად დაბრუნდნენ იქ, ვიდრე თუნდაც იგივე საქართველო. პოლონეთმა თავისი ბრძოლის შედეგად გასაბჭოების შემდეგაც კი შეინარჩუნა ფორმალური დამოუკიდებლობა
და შედეგად მასაც უფრო გაუადვილდა ინტეგრირება ცივილურ სამყაროში. ფინეთმა მაშინ ვერ შეინარჩუნა არელია დათმო, შეინარჩუნა სახელმწიფოებრიობა, წავიდა ასევე მუდმივ მოთხოვნის დაკმაყოფილებაზე, რაც ყველასთან მიმართა აქ დღემდე რუსეთს ნეიტრალიტეტი, ანუ არაბლოკური სახელმწიფო ფორმა, მაგრამ აი ამ გზის ბოლომდე გავლის შედეგად ფინეთი გახდა ნატოს წევრი. ქვეყანა გადაკეტა ყველა საზღვარი რუსეთთან, ამიტომ ესეთი გათვლა ხო, ეს არ არის ვთქვათ, რომ ბაბაია ზაზახება, ეს არის შეგნებული ნაბიჯი, რომელიც მოიტან საბოლოოდ შედეგს. ამ დროს საუბარი იმაზე, რომ ბაბაია მოგერევა და თუ დათვი მოგერევა და ბაბაია უნდა დაუძახო, ასევე აცდენილია ისტორიულ მოცემულობას, ისტორიულ რეალობას, იმიტომ რომ ამ დათვს რუსეთის სახით მთელი ცივილიზებული სამყარო უპირისპირდება დღეს. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან რთული, მტკივნეული ბრძოლა, იმიტომ რომ რუსეთი მაქსიმუმ რესურს დებს იმაში, რომ აღადგინოს თავისი იმპერიული სამყარო რუსეთის იმპერიის და საბჭოთა კავშირის ტერიტორიებზე და თუ საშუალება მიეცა უფრო შორსაც წავიდეს, მაგრამ ნუ ესე იგი აქ არჩევანი იმას და იმას შორის კი არ დგას, რომ დათვს უნდა დაემორჩილო ან არა და დაიღუპო. არამედ არჩევანი დგას ცივილიზებული სამყაროს ღირებულებებსა და აი ამ სრულიად აცდენილი ანაქრონისტული წარმონაქმნის ღირებულებებს შორის, რუსეთის სახით, რომელიც არსებობს. თუ შენ მუდმივად შეჭი მდგომარეობაში იქნები, რუსები ადვილად მიაღწევენ საბოლოო მიზანს და შენ ქვეყანას სახელმწიფოებრიობის უფლებას ჩამოართმევენ საბოლოოდ და დაშლიან რაღაცა ნაწილებად. რუსეთი კი კვლავ ცდილობს აღადგინოს ის, რაც იყო მე-19 საუკუნეში და ამით სრულიად აცდენილი არის ისტორიულ რეალობას, აცდენილი არის ეპოქის სულს. და ამითიც არის სრულიად მიუღებელი რუსეთსა და ნებისმიერ სხვა და განსაკუთრებით დასავლურ სამყაროს შორის ტოლობის ნიშანის გავლება. იმიტომ რომ ერთგან დატოვეს წარსულში ეს იმპერიული ამბიციები, არც პარიზში, არც ლონდონში, არც ვაშინგტონში არ ოცნებობენ კოლონიებზე, და მეორეგან ეს ყველაფერი ისევ ძალაშია კერძოდ მოსკოვში. საქართველოს რუსეთის ომის შემდეგ ტყვეების გაცვლაში, როდესაც მონაწილეობდი, მომიწია და ახლოს 3 კვირა პრაქტიკულად აი ამ რუსული ჯარის შიგნით გარემოში ცხოვრება და დაურწმუნდი საბოლოოდ იმაში, რაც ისეაც ვიცოდი პრინციპში, ხო, ზოგადად მიმაჩნია სულ სიგიჟეთ იმაზე დავაც კი, რომ სამხედრო თვალსაზრისით შეიძლება კონდეს ან ამერიკასთან, ან ევროპასთან რაიმე მინიმალური თუნდაც წარმატების იმედი, ან რაღაცა თვალსაზრისით რაიმე ცალკეულ ასპექტში მაინც უპირატესობა რუსულ ჯარს, იმიტომ რომ ეს უბრალოდ ფიზიკურად შეუძლებელია, ძალიან მყარი პირველ მონაცემებს თუ დავაყრდნობით, ხო? და ეს დაასტურდა როგორც მაშინ, ისევე დღეს დასტურდება უკრაინის ომში ყოველდღიურ რეჟიმში ფაქტიურად. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი იყო რა, ეს იყო აი, ну არ ვიცი, რაღაც დაუძლეველი შიში ყველაფერი დასავლურის რა. აი რა ვიცი, ამერიკული აი სიტყვა ხელთათმანი რო გცმოდა, იმისიც კი ეშინოდა რა, აღარ ვამბობ რომ რამე ამერიკული ავტომატი რაღაც საშინელი. წარმოგიდგენთ, კონდოთ დაახლოებით სწორე ესე, რომ ნუ ის არის ცა და ეს არის რაღაცა ესეთი და ეს ჩანდა ყველაფერში საერთოდ. ამიტომ მართალი რო გითხრათ, ნაძლებიც მოუგე ამ ბორისოს, იმიტომ რომ ну როდის გავლენ იმაზე ქონდა დავა და მე მითხარი რომ აი როგორც კი გემიდან პირველი ამერიკელი ჩამოდგა მსფეხს, მაშინვე გავხვალთ გავიდნენ სინამდვილეში ერთი დღით ადრე და მე დაურეკე რომ ხო მოიგემეთი, არა ვერ მოიგემე რატომ, იმიტომ რომ ჩვენ ადრე გავედით უფრო არ ჩამოუდგიო ჯერ სინამდვილეში, ისე ეჩინოდათ რომ ეს ხო ეხა მართლა ყველაფრით ჩანდა მაშინ რა, რომ
ანუ რა მომენტში ზბუში გააკეთებოდა იმ განცხადებას, ხო, იქ სადაც იდგებოდა ჩვენი ჯარი, იქვე დარჩებოდა. Ну, სამწუხაროდ იგარვი ეკი სადაც უკეთესი იქნებოდა, რომ მდგარიყავით. 2008 წელს ჩვენი ომი, ხუთდღიანი ომი, რეალურად დამთავრდა იმის გამო, რომ მაშინ ევროკავშირი, საფრანგეთის სახელმწიფო, რომელიც იყო პრეზიდენტი, ჩაერთო ამ ომის დამთავრების საქმეში და ნიკოლა სარკოზი, რომელიც იყო საფრანგეთის პრეზიდენტი, მისმა დიპლომატიამ მოსკოვში და თბილისში დაამთავრა მოქმედებები. და მეორე, ერთ-ერთი ფაქტორი, რომელიც განაპირობა ასევე, რომ რუსეთი აღარ წამოვიდა უფრო შორს და თბილისზე გადაწყვეტილი ჰქონდა მომდგარი იყო, ხო, და აღარ განახორციელა ეს სამხედრო ოპერაცია ბოლომდე არ მიიყვანა, იყო ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატებისგან ჰქონდა ძალიან კაფიო გზავნილი, რომ ეს არ გაეკეთებია. ამაზე თვითონ ამერიკელი ყოფილი მაღალჩინოსნები, დევ კონდოლიზა რაისი და სხვები წერენ, როგორ ხდებოდა ეს დისკუსიები. ის რომ ბუში მაშინ გამოვიდა და თქვა, რომ აგზავნის საქართველოს ჰუმანიტარული მიზნებისთვის თავის სამხედრო ფლოტს, ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი იყო, იმიტომ რომ მაშინ რუსეთმა, რომელიც მაშინ იწყებდა ამ იმპერიალისტური ქვეყნის გარეთ ძალის გამოყენებას და დაფუძნებული პოლიტიკის გატარებას. ანუ ეს 2008 წელი იყო პირველი წლები ამის, ხო, მანამდე არ ქონდა. მაშინ მათ ვერ გაბედეს უბრალოდ უფრო შორს წასვლა ამ დასავლეთის ასეთი აქტიურობის გამო. რო არა ის სიმბოლოდ ქცეული ხატი აქ რუსთაველზე, რიგი ევროპული ქვეყნების პრეზიდენტების ერთად დგომის ეს სურათი, ხო? და რომ არა შესაბამისი გადაწყვეტილებები როგორც ევროკავშირის დონეზე, ისე შეერთებულ შტატებში, როდესაც პირდაპირ გამოცხადდა სამხედრო ჰუმანიტარული ოპერაცია შეერთებული შტატებისა საქართველოში, ყველაფერი ამის გარეშე საქართველო დღეს აღარ იქნებოდა როგორც საერთაშორისო სამართლის სუბიექტი და როგორც სახელმწიფო, ხო? ეს ყველაფერი ისტორიული დოკუმენტები, წყაროები დასტურდება. ცნობილია ასევე რა როგორ გამოხატა განზრახვა, თავისი რეალური განზრახვა, როგორც პუტინმა, ისე ლავროვმა, რომ საქართველოში უნდა შეცვლილიყო მართლობა, დამყარებულიყო ისეთი მართლობა, რომელიც რუსეთს მოეპრიანებოდა. ეს იყო ყველაფერი ნათქვამი და ამის გამჩერებელი აღმოჩნდა საერთაშორისო თანამეგობრობა თვითონ ქართულ საზოგადოებასთან ერთად. ნიგვატოვაში თუ იმას გულისხმობენ ეგ ადამიანები, ვინც მაგას ამბობენ, რომ დღევანდელიზმს გავსად, როგორც დღეს ახლა უკრაინას ხარ ჩვენ, ისე არ გუჭერდნენ ხარს. ერთი რამე არის, ის იყო სხვა დრო, 15 წლის წინ იყო, ომი მაშინ თავარდაც იყო დაამთავრეს, მათ შორის ჩართულობის შედეგად. რუსეთმა აქ პოლიტიკურ მიზნებს ვერ მიაღწია, ოკუპაცია კი მოახდინა იმ ტერიტორიების. მაგრამ პოლიტიკური მიზანი რაც ქონდა, ხელისუფლების შეცვლა, საბოლოო ჯამში თბილისის ხელში ჩაგდება და მოკლედ აქ თავისი დომინაციის გამყარება, მათ შორის ხალხის გადართვა პრორუსულ ტალღაზე და ანტიდასავლურზე, ხო, ამას ვერ მიაღწია. ანუ დეკლარირებული პოლიტიკური მიზნები ვერ იქნება მოხსნილი, მათ შორის დასავლეთის ხარდაჭერის გამო. უბრალოდ, ამიტომ უბრალოდ არასწორი არის და არ შეიძლება, რომ ისტორიული ფაქტი შეაფასო დღევანდელი მოცემულობით. ის რო საქართველოს შემთხვევაში გამოსაფხიზლებელი ზარი იყო, მერეც გამოჩდა დასავლეთისთვის, იმიტომ რომ მაშინ კი პრობლემა არის, რომ მაშინ ბევრს არ ჯეროდა, რომ ამას იზამდა რუსეთი და მერე განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაცია მიფიქრა, რომ უფრო მეტი ჩართულობით და გადატვირთვის პოლიტიკით შეეძლო ამ მსგავსი მორიგი რაღაც ასეთი სამხედრო ზრახვებისგან ხელი აიღებიებია რუსეთისთვის, მაგრამ ამან რო არ იმუშავა, მე 14-ში გამოჩნდა უკვე უკრაინის შემთხვევაში და დღეს ეს ილუზიები აღარ არსებობს. ამიტომ არ შეიძლება იგივე საზომით, რაც დღეს არის რელევანტური, გაზომო 2008 წელს რა ხდებოდა და თუ გაზომავ, მაშინ შედეგებით უნდა გაზომო, ხო? შედეგები არის ის, რომ 2008 წელს რუსეთმა თავის მიზნებს პოლიტიკურ სამხედრო საქართველოს ვერ მიაღწია. კიდევა ესეთი მითი უკვე სრულიად ახალი თანამედროვე საქართველოსში მოსირებული, რომ თითქოს და თანამედროვე ღირებულებების დაცვა ეს ნიშნავს გლობალური ომის პარტიის წევრობას, ეს საერთოდ გაუკუღმართებული შეფასება არის მოცემულობისა, რეალობისა. საუბარი იმაზეა, რომ დავიცვათ თუ არ დავიცვათ საერთაშორისო სამართლის თანამედროვე ნორმები. ვიყოთ ცივილიზებული ქვეყანა, რომელიც ასევე მორალურ და დიპლომატიურ მხარდაჭერას აღმოუჩენს იმ ქვეყნებს, რომლებიც ასევე იგივე პრინციპების სადარაჯოზე დგანან და განიცდიან აგრესიას, თუ არ ვიყოთ და დავიჭიროთ მინიმუმ ნეიტრალიტეტი და მაქსიმუმ კიდევ აგრესორს მივემხროთ, ხო? ისევ და ისევ ვიმეორებ, საუბარი არის მხოლოდ და მხოლოდ სოლიდარობაზე, ცივილიზებულ, მშვიდობის მოყარე, დემოკრატიული პრინციპების ერთგულ ქვეყნებს შორის. და რა თქმა უნდა, საქართველოს ადგილი მხოლოდ და მხოლოდ აქ შეიძლება იყოს. არსაც, სადაც რუსეთი ყოფილა ჩართული როგორც მშვიდობის მყოფელი, განსხვავებით ევროკავშირისგან, კონფლიქტი არ მოგვარებულა.
არ დარეგულირებულა და უფრო მეტიც გაყინული კონფლიქტებიც კი გაცხელდა და მეორე სისტემაში გადაიზარდა. ანუ უბრალოდ აი ფაქტებს რო გავყვეთ, დესტისპირეთი იქნება, საქართველოს კონფლიქტები იქნება, ყარაბაღი იქნება, სადაც რამე როლი გააჩნდა, უკლებლი ყველა კონფლიქტში მოხდა პირიქით მერე ესკალაცია და კიდევ უფრო მეტი სისხლისღვრა და ადამიანის სიცოცხლის დაკარგვა. აი ხომ მიმდინარეობა უკრაინაში, ყველას, ვისაც უნდა და შეუძლია დანახვა რეალური სურათის, ყველას მიცა საშუალება ამის დანახვის. ამის შემდეგ ვინც კიდე შეიძლება ლაპარაკობდეს, თქვა რაღაცა ტიპის უპირატესობაზე რუსული არმიის, ყველა თავისი ტყუებს ან შეგნებულად, ან შეუგნებლად, ან ასე შემდეგ. რუსეთი შეიჭრა უკრაინაში, უბრალოდ თავის იმპერიალისტური ბიზნესები აი ამ გადადებულ პრეზიდენტს დაეკმაყოფილებია, მოყვა ამას უზარმაზარეს სისხლისღვრა და ევროკავშირი რაც ზაკეთებს, ანუ ეხმარება უკრაინას იმისთვის, რომ ან თავის სახელმწიფოებრიობა არ დაკარგოს. ის არგუმენტი, რომ ევროკავშირი რო არ ჩარეულიყო კონფლიქტი ამდენი ხანი არ გაგრძელდებოდა, რაღაც კონტექსტში მართალია. უბრალოდ უკრაინა აღარ იარსებებდა. ანუ ევროკავშირის ჩართულობა და დასავლეთის ჩართულობა არის იმისთვის, რომ გადარჩეს უბრალოდ უკრაინელი ერი, უკრაინული სახელმწიფო და მაგაში ეხმარებიან. თორე, ხო, პუტინი მაშინ მართალია, თუ არავინ არ ჩაერეოდა და აცდიდნენ რუსეთს, შეიძლება მათ მართლა კიევიც აეღოთ და უკრაინელი ხალხის გენოციდი მოეწყო, რასაც დეკლარირებული აქვს და უნდა, ხო? და კი, ამაში დაეხმარა ნამდვილად ევროკავშირი, ევროპული სახელმწიფოები, რომ ომმა არ მოიტანა უკრაინის განადგურება. და ეს პირიქით მაგალითი არის, ანუ ეს მიზანი რო ვერ იქნა მიღწეული პუტინის, ამაში ითამაშა როლი. თორე ისე სხვაგან ევროკავშირის ვინმეს ომში ჩართვა უნდა, ეს არის ყული არც ერთი ისტორიული ფაქტი, ამისი უბრალოდ არ არსებობს. სწორედ ამ ყველაფრის, ამ სისტემის წინააღმდეგაც აიმხედრა ხმა პუტინის რუსეთმა და შესაბამისად, რა ვიცი, არჩევანი აქ ნათელზე ნათელია, თუ ეს სისტემა შეეწირა რუსეთის ამბიციებს, რაც ნუ გამორიცხულია რომ მოხდეს, იმიტომ რომ ძალთა არნახული უთანაბრობა ამ შემთხვევაში, სად რუსეთის შესაძლებლობები და სად მთელი დასავლეთისა, შესაბამისად ეს არ მოხდება. ვერანაირად რუსეთი ვერ იქნება იმის შემძლე, რომ ევროკავშირმა და ნატომ არსებობა შეწყვიტოს, ხო? მაგრამ სავსებით შეიძლება აღმოჩნდეს რაღაც ისტორიულ მონაკვეთში იმის შემძლე, რომ ევროკავშირმა და ნატომ არ შემოაღწიოს საქართველოს. მაშინ ჩვენ რჩებით კიდევ ერთხელ ფარდის მიღმა, სადაც როგორი ექსპერიმენტებიც უნდა, ისეც განახორციელებს, ანუ წარსულიდან აიღებს მაგალითებს და განახორციელებს ხელახლა მოსკოვის ეს ავტოკრატიული მართველობა. ხო და აი ჩვენ სად უნდა ვიყოთ, ჩვენ რა უნდა ვაჩვენოთ ამ მდგომარეობაში, რა მისწრაფება, რა სურვილი უნდა გამოვხატოთ, საით უნდა ვიდგეთ ჩვენი მომავლისათვის, ჩვენი შვილებისათვის, ცივილიზებულ და მშვიდობიან ევროპასთან და ევროპაში, თუ აი ამ სისხლიანი ექსპერიმენტების მუდმივად განმახორციელებელ რუსეთის ფარგლებში.